მიჩნდა ჩვენი კოლეგა თიკა წერეთელი, რომელსაც ჩვენი მაყურებელი კარგად იცნობს, გაჩენია თუ არა სურვილი ოდესმე, რომ მან თავისი კულტურული ღონისძიებები, რომელსაც ძალიან ხშირად აჩუქებს, ასე აიღოს და დღიურად დაწეროს. ზუსტად თიკა რამდენიმე დღის წინ ჩამოგზავნდა ავსტრიიდან, სადაც ჩვენ გადამღებ ჯგუფთან ერთად იმყოფებოდა, იქ ქართული თანამედროვე არქიტექტურის გამოფენა იყო. თიკა, მოგესალმები, დღიურზე თუ გინდა გვიან მიპასუხე, ახლა უფრო აქტუალურია, ვენაში რა ხდებოდა, რა გამოიფინა? მოგესალმები, ნანიკო, დღიურებს ხვებზე არ ვიცი, მაგრამ ალბათ ვენაზე აუცილებლად დავწერო ოდესმე, იმიტომ რომ ძალიან დიდი შტაბეჭდილება მოახდინა ამ ქალაქმა. ჩემზე ეს არის ქალაქი, რომელსაც სიახლეების არასოდეს არ ეშინოდა და არც გადატრიალებების და მნიშვნელოვანი კულტურული გადატრიალებები ხდებოდა ხოლმე აქ და სულ ჩარჩოებს ამსხვრევდა და ეს ყველაფერი შეინიშნება ქალაქში ჩასვლისთანავე და თუ ცოტათი დაახლოებული ხარ მუსიკასთან, შეიძლება ქალაქის ამ ლამაზ ქუჩებში და საოცარ შენობებში სეირნობისას შეიძლება მოცარტის მუსიკაც კი გაიგონოთ. ეს არის ქალაქი მართლა სამოთხე მხატვრობის მოყვარულებისთვის, იმიტომ რომ ყველანაირი მუზეუმი შეიძლება იყოს აქ და შედევრებს ნახავთ. ინტერესი ის იყო, რომ ქალაქის ცენტრში მანქანების ნაცვლად ცხენები დადიოდნენ და შერწყმა ძველისა და ახლის იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის და ეგზოტიკურიც. და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის ის არის, რომ ფროიდი თავის თანამოაზრეებთან და შემდეგ უკვე მის მოწინააღმდეგეებთან ერთად მნიშვნელოვან თეორიებს, რომელზეც დგას თანამედროვე ფსიქოლოგია, სწორედ იქ ავითარებდა, ასე რომ მე ძალიან დიდი შტაბეჭდილებებით ჩამოვედი ნამდვილად საოცარი ენერგეტიკის ქალაქია და აი ამ საოცარი არქიტექტურისა და ენერგეტიკის ქალაქში ქართული არქიტექტურის გამოფენა იყო 20-იანი წლების ვიდან დღემდე იყო წარმოდგენილი არქიტექტორი და მე იქ ვნახე არქიტექტორი ავსტრიელი, რომელიც ქართველებზე უკეთესად იცნობს ჩვენს არქიტექტურას, სულ ხუთი ქალაქის არქიტექტურა იყო წარმოდგენილი და ასევე იყვნენ ადამიანები გამოფენის შემდეგ, მოვიდნენ ჩემთან და მითხრეს, რომ ჩვენ აუცილებლად ჩამოვალთ საქართველოში, ეს რა საოცარი ქვეყანა ჰქონია, თო ამის ორგანიზატორი გახლდათ ვენის სადაზღვეო ჯგუფი, რომელიც მხოლოდ იმ ქვეყნებში ატარებს ასეთ გამოფენებს, რომლებთანაც აქვს ბიზნეს კავშირები, ირაუსა და GPI ჰოლდინგის სახით აქვს ვენის სადაზღვეო ჯგუფს კავშირი საქართველოში. ახლა მოდით ნახოთ სიუჟეტი და ნახოთ, რომელი არქიტექტურული ნიმუშები გაიტანეს ვენაში. ჩამოსული ადამიანი შეუძლებელი არ მოიხიბლოს აქაური არქიტექტურით. აქ შენობების დიდი ნაწილი მე-19 საუკუნეში აშენებული, თუმცა ქალაქის ცენტრში აღმოაჩენთ აი ამ ცათამბჯენსაც, რომელიც მე-20 საუკუნის 50-იან წლებში აუშენებიათ. ერთადერთი მაღალი შენობაა ქალაქის ცენტრში, რადგან მას შემდეგ უკვე უფლება აღარავის აღარ აქვს, რომ ასეთი მაღალი შენობა აშენოს. აქ არის განთავსებული ვენის სადაზღვეო ჯგუფი და ჩვენთვის ახლა მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ არის, რომ ძალიან მალე ამ შენობაში გაიხსნება ქართული არქიტექტურის გამოფენა, თანამედროვე ქართული არქიტექტურის გამოფენა. წამოდით ახლა და ერთად ნახოთ, რომელი არქიტექტურული ძეგლებით მოიხიბნენ ავსტრიელები. არქიტექტურა კარგად გამოხატავს ქვეყნის კულტურას. წამოდით დაგათვალიერებინებთ გამოფენას, სანამ ბევრი ხალხი მოვა. შეხედეთ ამ გუმბათს. ის ძალიან ძველი და ფუნქციურია. ასევე აღსანიშნავია თბილისის სინაგოგა. მისი ინტერიერი ვენეციურს გავს. საერთოდ თბილისში ძალიან ევროპული შენობები გაქვთ. აი მაგალითად ეროვნული გალერეა. ასეთი შეიძლება იყოს ბერლინშიც, ვენაშიც და პარიზშიც კი. გამოფენის ავსტრიელი კურატორი ქართულ არქიტექტურას იმაზე უკეთ იცნობს, ვიდრე ბევრი ქართველი. ექსპოზიციაზე, სადაც საქართველოს ხუთი ქალაქის შენობები იყო წარმოდგენილი, სტალინის ეპოქის უკვე მივიწყებული ძეგლებიც ვიხილეთ. ეს არის დიდი უზარმაზარი შენობა ახლებური დიზაინით. პათეტიკური კომპოზიციაა. დიდი შენობა პატარა აპარტამენტებისთვის. ევროპაში ასეთებს უფრო შედარებით ადრე აშენებდნენ. ძალიან მოვიხიბლე თბილისის საბაგიროს წყობით. საოცარი დინამიკაა აქ. სტალინის ეპოქის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შენობაა. ეს არის საუკეთესო გადაწყვეტილება ავტოფარეხის დასაგეგმად. პატარა ფართი დაიკავა ამ რამდენიმე სართულიანმა გარაჟმა. გია ქურდიანის არქიტექტურაა. 20 წლის განმავლობაში ვენის სადაზღვეო ჯგუფმა 60-მდე კატალოგი გამოსცა. რინგტურმის გალერეაში სულ 20 ქვეყანაა გაერთიანებული და ბატონი ადოლფ შტილერი ყველა მონაწილე ქვეყნის არქიტექტურაში ასე ღრმად ერკვევა. აქ მნიშვნელოვანი არის რელიეფური მოზაიკა. ფერებია ძალიან საინტერესო. ასეთი დიდი რელიეფური მოზაიკა ფაქტობრივად სხვაგან არსად გვხვდება დასავლეთში. აი ეს მაგალითად გვიანი მოდერნიზმის შენობაა. მაშინ აკეთებდნენ ასეთ დიზაინს. 74 წელსაა აგებული. აქ ყველაფერი ძალიან ნათელი. აქ ნახეთ, როგორ კარგადაა გათვლილი განათება. ძალიან კარგად და რაციონალურად არის გადაწყვეტილი განათება. ზე შუქი.
Тбилисис гарда гамопенезе საქართველოს კიდევ 4 ქალაქი იყო წარმოდგენილი. Архитектура 20-იანი წლებიდან დღემდე. Горში სტალინის ეპოქის შენობებისა და თანამედროვე არქიტექტურის შერწყმა მოხიბლა ავსტრიელები. Кутайში მესხიშვილის სახელობის თეატრის შენობაზე შეაჩერეს ყურადღება. Батумски ჩვენი მასპინძელი მაიამი ბიჩს უწოდებს. Шехедет гамис батумс. Америкული ადვილი ცხოვრების სტილს გვიჩვენებს, თუმცა ასე რა თქმა უნდა არ არის. Ეს ამბანის კოშკი ამ არქიტექტურას მთლიანობაში უხდება, თუმცა ვერ ვისაუბრებ მის მაღალ მხატვრულ ღირებულებებზე. Თვითონ კონსერვატორი უპირატესობას მაინც ძველ და ტრადიციულ შენობებს ანიჭებს. თანამედროვე შუშის ნაგებობები მისთვის დროებითი მოდერნია. Ჩვენ გვქონდა ასეთი შენობები, რომლებიც 30 წლის შემდეგ დავანგრიეთ, უფუნქციო გახდა. Ასე რომ ჯობს კლასიკური გავაკეთოთ ვიდრე მხოლოდ ახალი. Ვენის სადაზღვეო ჯგუფის მიერ ორგანიზებულ გამოფენაზე გერმანიაში მოღვაწე ქართველი ხელოვნებათმცოდნის ირინა ქურთიშვილის მიერ შერჩეული ძეგლები ვიხილეთ. Ак არ არის საუბარი ცუდ და კარგ შენობებზე, არამედ საუბარი არის აი რა არის ამ ქალაქში და როგორ არის ამ ეს ქალაქი წარმოდგენილი ამ სტალინისტურ ეპოქაზე. Акценტი რა თქმა უნდა კეთდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიმუშები არის დარჩენილი, კონკრეტულად მთლიანად წყალტუბოს შემთხვევაში ეს არის კურორტი, აშენებული არის 50-იან წლებში ქართველი და რუსი არქიტექტორების მიერ. Ფოტოების გარდა იყო ქვის ეს უცნაური მოჩუქურთმებული ნატეხი, რომელიც წალტუბოდან ვენაში ექსპოზიციის კურატორმა თავისი ხელით ჩამოიტანა. Დიდი ხანია იგეგმება ეს გამოფენა და ბედნიერი ვარ, რომ აქ, ვენის სადაზღვეო ჯგუფის ოფისში გაიხსნა. ვაჩვენებთ ქართულ შენობებს, კულტურას, რაც გავლენას მოახდენს აქ, ვენაში მოსულ ადამიანებზე. ჩვენ უკვე 10 წელზე მეტია, რაც ქართულ ბაზარზე შემოვედით. GPI და IRAO ეს ჩვენთვის ძალიან სერიოზული ბიზნეს კავშირებია. დღესდღეობით ბაზრის ლიდერები ვართ საქართველოში და ვაპირებთ, გავიზარდოთ საქართველოს ბაზარზე. ვენის სადაზღვეო ჯგუფი მსგავს გამოფენებს 20 წელია. იმ ქვეყნების შესახებ აწყობს, რომლებთანაც საქმიანი კავშირები აქვს. საქართველოში ევროპის უმსხვილესი კომპანია GPI Holdingisa და IRAO სახით არის წარმოდგენილი. Პირველი გამოფენა 2016 წელს გაიმართა და დღეს უკვე არ მხოლოდ თბილისის, არამედ რეგიონების სხვადასხვა ქალაქებსაც შეეხო. ვენის სადაზღვეო ჯგუფი მუდმივად ცდილობს, ასე ვთქვათ, ევროპაში გამოიტანოს საქართველოს კულტურა და ასე ვთქვათ, არქიტექტურული ნამუშევრები, რაც ფიქრობ, რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, მასპინძლები ამ ღონისძიების. ძალიან დიდი სამუშაო გასწია ვენის სადაზღვეო ჯგუფმა, რომ შეეგროვებინა ეს მასალა ვი არქივიდან ამოღებულ ძალიან ბევრ მასალას ნახავთ თქვენ ამ გამოფენაზე და ასე ვთქვათ, სრულად არის შეკრული ისტორიული კონტექსტი საქართველოსი. Тбилиси, Гори, Кутайси, Батуми, Цалтубо – ეს ის ქალაქებია, რომლებიც წელს ვენამ გაიცნო. გამოფენის ფავორიტი Цалтубо შენობებია. ექსპოზიციის ფარგლებში გამოიცა კატალოგი, სადაც ყველა ფოტოა შესული. ექსპოზიცია სახელწოდებით „კავკასიიდან შავ ზღვამდე“ ვენაში რინგტურმის საგამოფენო დარბაზში სამი თვე გაგრძელდება.